მოგესალმებით, მე ვარ ჯელსონეთის მოდერატორი და F9 უქოს.com-ის ადმინისტრატორი. ამ ვიდეო გაკვეთილში კი გასწავლით ვიდეო პლეიერის დაყენებას საიტზე, ისე რომ ვიდეოს ლინკი ჩავწეროთ და დაემატოს თვითონ. ესე იგი, შევდივართ global block-ში და ვქმნით ახალ ბლოკს player. სახელწოდებას თქვენ რასაც გინდათ იმას დაარქმევთ, არა აქვს მნიშვნელობა. შევდივართ ამ ბლოკში და ვსვავთ ვიდეო პლეიერის კოდს. მაგრამ ერთი რაღაც გავითვალისწინოთ აქ აზერები უნდა გადავაკეთოთ, აზერ, რომელი აზერიც გაქვთ თქვენ გაკეთებული. დაიმახსოვრებს ახლა, შემდეგ შევდივართ სულ წაკითხვაში, ოღონდ control pane-დან და Visual HTML editor. Messages გამოვიტანთ შუაში და ჩავსვავთ global players, ანუ იმ players კოდს. შემდეგ ვაკეთებთ ამას, აქ რომელი აზერიც გაქვთ ამაში, იმას ჩაწერთ. და ქვემოთ უკეთებთ ამას. ნუ აქ ბარემ სურათის ლინკსაც ვიწამო. ამას გამოჩნდეს შემოწმების დროს. ვიმახსოვრებთ და ეხლა გადავიდეთ საიტზე. კითხვის გაგრძელება და ვნახოთ. ვიდეო არის თუ არა, არა. ჩავსვავ ეხლა ვიდეოს. ერთ წამით. აი მაგალითად ეს. ვიდეოს ლინკი. და აი ვიდეოც გამოჩნდა ჩვეულებრივად, გადიდდება, ჩაირთვება. მოკლედ ეს ვიდეო გაკვეთილი ამით დასრულებულია, თუ რამე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში.